პოლონეთში ფიროსმანის კუჩის მოსახლეობა ახლომდებარე ნაგავსაყრელის პრობლემის მოგვარებას ითხოვს. ადგილობრივების თქმით, ნაგავსაყრელის გამო მომრავლებული ქვეწარმავლები და მწერები მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. კუჩის მოსახლეობას ნაგავსაყრელიდან მომავალი სუნიც აწუხებს. შპს კომუნალური მეურნეობის დირექტორი შმაგისვანიძე პრობლემას უარყოფს და განმარტავს, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული ტერიტორიიდან 1300 მეტრით არის დაცილებული, თუმცა მეცხრე ხმა გადამოწმების შედეგად დაადგინა, რომ ნაგავსაყრელი დასახლებული პუნქტიდან 700 მეტრშია. დაშვებული ტერიტორია გარემოს დაცვის სამინისტროში შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ბოლო მოსახლეობა უნდა იყოს კილომეტრ ნახევრის დაშორებაში. ბოლო მოსახლეობიდან ნაგავსაყრელის შესასვლელ ჭიშკრამდე სუსტად ვჯდებით მაგ ტერიტორიაზე. დახურული იამაები რო იყოს და რაღაც ხდებოდეს კიდევ შეიძლება და დაუხურავი ესე როგორ შეიძლება, რომ ხალხს წამლავდა. ბავშვები არიან, ცოტა ხომ არ ცხოვრობს? აქ 40-50 ბავშვი იკრიბება და გარბიან ბავშვები. ის სუნი მოიტანა ქარმა, სუნი მოიტანს ძალიან ახლოს, ესე ღია არის ის სანაგვე ნაგავსაყრელი. მთელი ქუჩის ბავშვები ზელიონკებით არიან დათხოპნული. ისეთი კოღუები რამე როკბენენ, ბავშვები ძალიან იმათ არიან რა, ცუდ მდგომარეობაში.